შეხედე იანზიან იაიასაც სიტილეს გოგო ხან ერთმა კაცმა მიულოცა ახალი წელი ხან მეორემ ხან მესამე აი ჩამოაფაროს მათ გოგო ეფარდა რომ აყურებს მილოცვის ახალი წელი არ გამახსენ ჩემი სასიკვდილე ხმარი დათრა წეთ ვიცხა ქალთან და თელი ღამე იქანაერიდო შეჩენი იკითხე იანზი ჩემი ხმარი ესე იგი გათხლეშვაზე იყო იმის ანათვალებო და მაგრამ მაინც დაკრა ფეხი და 31-ში წევიდა ვიღაცა ქალთან და ყოველ შეხა თელი ღამე ერთად იქნებოდა არ მიდაღა რომ დაგიმალო ახლობელი ხარ და გეტყვი რომ შენი ქმარი იყო ჩემთან მოსული. თუ რაღე იყო, ვეღარ გითხარი, ვერაფერი და კი მოხდა მოსახდე. ისე შენც ნუ გამიბრაზდები, ჩემო იანზე და შენი ქმარი იყო ჩემთან 31-ში მოსული, თვალთან. და ვერც მეუთხარი ახლა ვერაფერი და მოხდა მოსახდენი. და ხალი ვარ ახლა მეც. ისე იანზე ამ ჩვენ მეზობელი ქალებს რო ვლაძღავ, გათახსირებულები ხარ, თახსირები და გაფუჭებული რო დაფიქდი, გოგო, ხო? ჩვენს кайხელა ფოზები ვართ ახლა. მეც მასო ფიქრობის. წამოტა ბასიას მაინც უყუროთ გურს გადავაყოლებ. წამოდი გოგო რა. ესე იგი